მოგესალმებით, უყურებთ კურიერ საათსაძე. Დღეს 1 მარტია, ომის მეექვსე დღე უკრაინაში. რუსთავი ორის საინფორმაციო სამსახური ისევ საგანგებო რეჟიმში მუშაობს და საათში ერთხელ გიყვებით განახლებულ ამბებს ომზე და მის გარშემო განვითარებულ მოვლენებზე. ბოლო ცნობები კონფლიქტის ზონიდან ასეთია: განგაში სიგნალები ისმის კიევში, ვინცსა და ჩერკაში. უკრაინული მედიის ცნობით, კიევთან ახლოს ჭურვი მოხვდა სამშობიერო სახლს. შენობიდან ყველაპირი ევაკუირებულია და შეუბლების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. რუსებმა იერიში მიიტანეს სოფელ ბოროდიენკაში სარეაბილიტაციო ცენტრზე. რუსულმა ჯარებმა ქალაქ ხერსონზე შეტევა დაიწყეს. მტერი შეტევას ქალაქის აეროპორტის მხრიდან ახორციელებს. ხერსონის სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით, ქალაქი გარშემორტყმულია რუსი ჯარით. ოკუპანტებმა შესასვლელებთან საგუშაგოები დააყენეს. ხერსონში ძლიერი აფეთქებების ხმა ისმოდა მთელი ღამის განმავლობაში. დაძაბული მდგომარეობა დონბასში. საოკუპაციო ძალები დონეცკსა და ლუგანსკს უტევენ. უკრაინული მხარის ცნობით, ვითარებას უკრაინელი ჯარისკაცები აკონტროლებენ. 70 უკრაინელი ჯარისკაცი დაიღუპა სუმის ოლქში. რუსულმა ძალებმა უკრაინულ სამხედრო ნაწილს საარტილერიო ცეცხლი გაუხსნეს. მნიშვნელოვანი დანაკარგი აქვს რუსულ მხარესაც. ბოლო 4 დღეში დაღუპული და დაჭრილი რუსი ოკუპანტების რიცხვმა 5300 გადააჭარბა. ტყვედარი საყვანილი ასობით ჯარისკაცი და ოფიცერი. რაც შეეხება უკრაინის დანაკარგს, ბოლო ინფორმაციით, რუსული სამხედრო ინტერვენციის შედეგად სამხედრო შეჭრის დაწყებიდან დღემდე 2020 მშვიდებიანი მოქალაქე დაშავდა, მათ შორის 45 ბავშვი. ომზე მსხვერპლა 342 მოქალაქე, აქედან 16 ბავშვია. უკრაინის შეიარაღებული ძალების გენშტაბის ინფორმაციით, იერიშის მიუხედავად რუსები კარგავენ თავდასხმის პოტენციალს, მათ ვერ შეძლეს წარმატების მიღწევა ვერცერთ მიმართულებაზე. ასევე გენშტაბის ვარაუდით, გაუარესებული კლიმატური პირობების გამო შავი ზღვის აკვადორიაში საზღვაო სადესანტო ოპერაციის განხორციელება მომდევნო დღეებში ნაკლებად არის მოსალოდნელი. Ცოტა ხნის წინ უკრაინაში ილონ მასკის კომპანია SpaceX-ის მოწყობილობები ჩაიტანეს აპარატურა მომხმარებლებისთვის სატელიტების მეშვეობით მაღალი სიჩქარის ინტერნეტს უზრუნველყოფს. გაერს მონაცემებით, უკრაინის მეზობელ ქვეყნებში უკვე 620,000-ზე მეტი ლტოლვილი გადავიდა. ბოლო ინფორმაციით, უკრაინა პოლონეთის, სლოვაკეთისა და ბულგარეთისგან 70 სამხედრო თვითმფრინავს მიიღებს. უკრაინის დასაცავად ლეგიონში ჩაწერის მსურველებისთვის ვოლოდიმირ ზელენსკიმ უვიზო რეჟიმი ამოქმედა. Მსოფლიოში არავინ ვაპატიებთ მშვიდობიანი უკრაინელი ხალხის მკვლელობას. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ გვიან ღამით გამოსვლისას განაცხადა. მან აღნიშნა, რომ 5 დღის განმავლობაში უკრაინაში რუსული ძალების მიერ 56 სარაკეტო დარტყმა და 113 საკრუიზო რაკეტის გასროლა განხორციელდა. უკრაინის პრეზიდენტი აცხადებს, რომ რუსეთი დარტყმას ახორციელებდა მაშინაც, როდესაც მიმდინარეობდა ქვეყნებს შორის მოლაპარაკება. მისი განმარტებით, სრულად უნდა გადაიხედოს ცისდახურვის საკითხი რუსული რაკეტების თვით მფრინავებისა და ვერტმფრენებისთვის. ზელენსკი ასევე გამოეხმაურა მოლაპარაკებების პროცესს. რუსეთის ძალებმა დღეს სასტიკად დაბომბეს ხარკოვი. ეს სამხედრო დანაშაულია. ამ დანაშაულისთვის აუცილებლად იქნება საერთაშორისო ტრიბუნალი. უკრაინისა და რუსეთის დელეგაციების მოლაპარაკებები მიმდინარეობდა უკრაინის ტერიტორიების, ქალაქების დაბომბვის ფონზე. ფიქრობ, რუსეთი ასეთი მარტივი გზით ცდილობს ზეწოლას. სამართლიანი მოლაპარაკებები შეიძლება იყოს მაშინ, როდესაც ერთი მხარე არ ურტყამს მეორე მხარეს რეაქტიული არტილერიით ზუსტად მოლაპარაკების პროცესში. აი ესეთია ძმური მეგობრობა და მსოფლიო მიცის რა უნდა გააკეთოს. დღეს პარტნიორებთან ვისაუბრეთ ამაზე: ეკონომიკური განადგურება. დავანახოთ, რომ კაცობრიობას შეუძლია თავის დაცვა. ფიქრობ, სრულად უნდა გადაიხედოს ცისდახურვის საკითხი რუსული რაკეტების, თვითმფრინავებისა და ვერტმფრენებისათვის. ჯერჯერობით არ გვაქვს შედეგი, რომელსაც ვისურვებდით. რუსეთმა საკუთარი პოზიციების შესახებ განა ცხადა. ჩვენგან გაჟღერდა ომის დასასრულებლად შემხვედრი პუნქტები. რუსეთმა დააფიქსირა თავისი პოზიცია და ჩვენ გამოაცხადეთ კონტრაპუნქტები ომის დასრულებისთვის. მივიღეთ გარკვეული სიგნალები. როდესაც დელეგაცია კიევში დაბრუნდება, გავაანალიზებთ იმას, რაც მოვისმინეთ და შემდეგ გადავწყვეტთ, როგორ გავაგრძელოთ მოლაპარაკებების მეორე რაუნდს. ჰაგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო უკრაინაში რუსეთის შეჭრასთან დაკავშირებით გამოძიებას დაიწყებს. ამის შესახებ ოფიციალური განცხადება სასამართლოს პროკურორმა ოფიციალურ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. კარიმ ჰანი აღნიშნავს, რომ ვითარების წინასწარი შესწავლის შემდეგ არსებობს გონივრული საფუძველი იმისა, რომ უკრაინაში განხორციელდა როგორც სავარაუდო ომის დანაშაული, ასევე დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ. ის გამოძიების პროცესში ყველა მონაწილე სახელმწიფოს და საერთაშორისო თანამეგობრობას მხარდაჭერას თხოვს. ჰაგის სასამართლოს
gadaqvatilebas Twitter-ze gamoexmaura Ukrainis sagareo sakmeta ministri Dimitri Kuleba moutsodebs martlomsajulebis saertashevisho sasamartlos, rats sheidzleba male gamartos mosmena Ukrainis sakitqtan dakavshirebit. Ucrainii Eurocavșiri Eurobaze ganeți hadi da registri rebulia procesi daitrom. Amișe să heptuiterze Eurocavșiri și Ucrainis misiis Holmes-Gonelitzers, Ucrainis candidatii Eurobis status se savara au dozit hăizgadați câteva. Migrabtuara Ucraina Eurocavșiri candidatii Cognis status sa cât se Europarlamentii dresim șelebs canon de blebma ucoi muamzades rezoluții proiecte romulșit isini Eurostructure stat Eurocognis mimartaven Ucrainas mienicios Eurocavșiri candidatii Cognis status imainam deke Europa migo uprecedent ogadat scotileba pirula tavis istoria și arat Eurocognis tuis edulob stat disiarax machores letalus. Eurocavșiri sancțieps uertzdeba Șveițaria, gaiqineba Vladimir Putinis piradi activebi. Finansuri sancțiebi uțesdeba Sergei Lavrovs da premier-ministrs. Personaluri sancțiebi da uțesdeba Putinsa da Rusetis mtavrobis țevrebs Japoniisganat. Gaeros misiidan 12 rus diplomats gaadzeveben. Rusetis finansuri institutebtan shezghudvebs atsesebs Mastercardi. General Motorsi da Volkswageni ki rusetistvis avtomobilebis mitsodeba shezghudavs. Rusetshi tavisi filmebis kino teatrepsi ჩვენებას აჩერებს Disney და Warner-ი. Russia Today-ს და Sputnik-ს ევროკავშირის მასშტაბით სოციალურ ქსელებზე წვდომას შეუზღუდავს Meta. Ამავე არხებს ევროკავშირში დაბლოკავს TikTok-ი. Რუსეთსა და ბელარუსს მსოფლიო რაგბის წევრობა შეუჩერდებათ განუსაზღვრელი ვადით. Შეერთებული შტატების სანქციების საკითხზე ევროკავშირთან თანამშრომლობას განაგრძობს. Თეთრი სახლის პრესპიკერი აცხადებს, რომ სანქციების დაწესებისას ყველა ფაქტორს ითვალისწინებენ. Ჯენ ფსაკის თქმით, ცდილობენ სანქციები ისე დაწესდეს, რომ მაქსიმალური გავლენა ქონდეს პუტინსა და მის ახლო წრეზე, ხოლო ამერიკელ ხალხსა და გლობალურ ბაზარზე სანქციის შედეგები მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. Sancțiile დაწესებისას განვიხილავთ, რომ მათ მაქსიმალური ზემოქმედება ჰქონდეს პრეზიდენტ პუტინზე, რუსულ ელიტასა და ეკონომიკაზე. Ამავე დროს მინიმუმამდე იყოს დაყვანილი სანქციების გავლენა გლობალურ ბაზარსა და ამერიკელებზე. Მაგალითად, თუ გადავხედავთ ენერგოსექტორის გავლენას, ჩვენ ენერგოსფეროზე სანქციები არ დაგვიწესებია. Ეს არ ნიშნავს, რომ ამას აღარ განვიხილავთ. Ეს კვლავ განხილვის საკითხია, მაგრამ მაგალითად ევროპელები წუხან გაზის ფასების კიდევ უფრო ზრდაზე. Ასე რომ ენერგოსფეროს სანქცირება რუსეთის შემოსავლებზე გავლენას მოახდენს და ეს იქნება მიზეზი მისი დაწესების, მაგრამ ამასთანავე ამას უკიდურესი შედეგები მოყვება მსოფლიო ენერგობაზარზე, განსაკუთრებით ჩვენი მოკავშირეებისთვის ევროპაში. Ჩვენ ყველა ფაქტორი უნდა შევაფასოთ, როდესაც დამატებით ნაბიჯებს ვთქვამთ. Israeli, Chineti, Ungreti da Moldova, Ucraina și განხორციელებული სრულმასშტაბიანი ომის დაწყების გამო რუსეთის მიმართ სანქციების დაწესებას არ უერთდება. Ამის შესახებ განცხადებები უკვე გააკეთეს ქვეყნის დიპლომატებმა. Chineti არ ეთანხმება საკითხების სანქციებით გადაჭრას, მით უმეტეს ცალმხრივი საერთაშორისო სამართლის საფუძვლის გარეშე. Სანქციები არამხოლოდ არაგვარებს პრობლემებს, არამედ შექმნის ახალს, აცხადებს ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერი. Სანქციები მიუღებელია მოლდოვისთვისაც, მათი შეფასებით 2014 წლიდან მოლდოვა გადაწყვეტა არ შეუერთდეს ევროკავშირისა და შეერთებული შტატების სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ და მათი პოზიცია კვლავ უცვლელი რჩება. Შეზღუდვებს არ ეთანხმება ოფიციალური უნგრეთიც. Საქართველოს უკრაინის მხარდაჭერის საკითხზე ევროდეპუტატი ეხმაურება. ერიკ ანდრეი სააგენტო აქცენტთან ინტერვიუში აცხადებს, რომ საქართველოს უკრაინელების გვერდითაა დეპუტატმა ასევე ისაუბრა სანქციების მიერთების საკითხზეც. სოციალისტებისა და დემოკრატების პროგრესული ალიანსის ჯგუფის წევრის განცხადებით ის ფაქტი, რომ საქართველო არ უერთდება რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ საერთაშორისო სანქციებს, შეიძლება ანგარიშ წორების შიშს უკავშირდებოდეს, რადგან იციან, რომ 2008 წელს საქართველოს მიმართ ევროპის სოლიდარობამ ყველა მოლოდინი არ გაამართლა. Ucrainis premier-ministris mier Twitter-ze gamoqveqnebul ganzxadebas kurieris specialur gamushvebashi gamoexmaura sakartvelos sagareo sakmeta ministri David Zalkalianis ganzxadebit Irakli Gharibashulsa da Denis Shmigals zalyan mcidro da megobruli urtiertoba aqt misive tkmit mas kitqvis nishnebi aqs ramdenad aris es posti Shmigalis mier datserili da amis saputvols kartula datserili teksti azlebs Zalkalianma aseve isaubra chveni qveqnis mier ganxortselebul kmedebebze Ukrainis mkhardesaqera da saptkhaebze ris gamot sakartvelo რუსეთს დამატებითი სანქციები არ დაუწესა. Პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილსა და პრემიერ-მინისტრ შმიხალს შორის
არის მართლა ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობა ამ ტვიტის შექმნაში. Უშუალოდ თვითონ პრემიერი არ უნდა იყოს ისე ჩართული, მაგრამ ნუ ეს ჩემი ვარაუდებია, რადგანაც ის ტექსტი, რომელიც არის ქართულად დაწერილი, მე ბევრ ეჭვებს მიჩენს. გვერდში დგომა, რომელიც პრემიერმა ღარიბაშვილმა მის მიმართ გამოამჟღავნა, არის ურყევი და შეუქცევადი და როგორც მანამდე ვედექით ჩვენ გვერდში ჩვენს უკრაინელ ძმებს, ისე დაუდგებით ჩვენ არ გვეშინია უკრაინელების მიმართ სოლიდარობის გამოხატვა. როგორი რთული არის ქვეყნისთვის, რომელსაც საკუთარ ტერიტორიაზე ყავს 10,000 ოკუპანტი, მიიღოს გადაწყვეტილება ევროპის საბჭოში და ხმა მისცეს და დაუჭიროს გადაწყვეტილებას რუსეთის ფედერაციის წევრობის შეჩერების პროცედურასთან დაწყებასთან დაკავშირებით. პრემიერის დავალებით მე მონაწილეობა მივიღე ეუთოს მინისტერიალში, გაძლიერებულ მინისტერიალში, რომელიც იყო ძალიან მძაფრი შეფასებებით გამორჩეული და მე არ მოვრიდები ვარ იქ არაფერს, რომ ყველაფრისთვის თავისი სახელი დამერყვა. ეს რაღაცა სანქციებზე მელაპარაკებიან ოპონენტები, მაშინ როდესაც უმწვავესი სანქციებზე უფრო მძიმე რაღაცა გვაქვს ჩვენ გაკეთებული. მე არ მინდა ვიხილო 2008 წლის განმეორება, არ მინდა თბილისისკენ მომავალი ტანკები ვიხილო, არ მინდა იღვიძებდეს ჩემი ქვეყნის მოქალაქეები ბომბების აფეთქების ხმაზე. ჩვენ ვართ ხელისუფლება, რომელიც პასუხს აგებს ამ ქვეყნის თითეული მოქალაქის უსაფრთხოებაზე და სიცოცხლეზე. Economicii ministri zgânt scade bitoare rusetis mimart individualuri sancte bizdat se bazei cop asuhizm gabiliani gadat cu atele bakfek miseda halhistinașe. Amice sa hablevan David Ashulma curieri specialuri gamușoi bașii sau bramisi gan martabit. Ozem nișnu lovania solidaruloba ta impoziția ze cop nerat saeta șersot hana megobruba sa cu saumar mokvede beptanda ca și rebit. David Ashulist cumit sancte bizdat se ba economicuri de asebe usaptoi biscut hait faranas nișnu lovna da azienepta. Საქართველო არის თითქმის ყველა იმ საერთაშორისო გადაწყვეტილების ნაწილი, რომელიც ეხება საფინანსო სისტემებს. საერთაშორისო თანამეგობრობის ნაწილი საქართველო არის და შესაბამისად საქართველო ინდივიდუალურად ამ კუთხით ვერ იმოქმედებს. Რაც შეეხება ცალკე აღებულ ინდივიდუალურ სანქციებს, მოდით ჩვენ ხო თავარია ამ შემთხვევაში ვიფიქროთ, რა მიზნის მიღწევა გვინდა და რას უნდა მივახცეოთ. თუ ამით შეგვილი ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ რაიმე ტიპის ზიანის გამოწვევა შეგვიძლია, ან რაიმე ტიპის ზემოქმედება შეგვიძლია დღეს მიმდინარე პროცესებზე, ნუ ამაზე რა თქმა უნდა ზედმეტია საუბარი, ეს ასე არ იქნება. მაგრამ თუ შეგვილია იმაზე საუბარი, რომ ეს იქნება მათ შორის დამატებითი ზიანის მომტანი და მძიმე ზიანის მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის, აქ ცალსახაა, ეს იქნება დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის და მოსახლეობისთვის პირველ რიგში. Და აქ არ საუბრობ მე პირდაპირ გეტყვით მხოლოდ ეკონომიკაზე, ამ შემთხვევაში საუბრობ პასუხისგებლიან გადაწყვეტილებაზე, პასუხისგებლობაზე ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის მიმართ მათ უსაფრთხოებაზე. Მმართველი გუნდი მკაფიოდ უჭერს მხარს უკრაინას. ამის შესახებ მამუკა მდინარაძემ გუშინ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ასევე ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ განმარტა, რომ ოპოზიცია და მმართველი გუნდი უნდა გაერთიანდეს მეგობარი ხალხის მხარდაჭერის მიზნით. მდინარაძემ სანქციების თემაზეც ისაუბრა. ერთი წელია, ხო იცით თქვენ ყველაზე კარგად, რომ ამაზე ვლაპარაკობ. ერთი წელია, როგორ შეიძლებოდა აგვისტოს ომიდან ერთი თუ ორი თვის თავზე, ორი თვის თავზე ქართველი რეზოლუციისათვის დაეჭირათ ხარი, სადაც ეწერებოდა, რომ შვიდში დაიწყო ომი და შვიდში ეს ომი დაიწყო ცხინვალის კასეტური ბომბებით და ბომბით ქართველი სამხედროების მიერ. ამაზე რომელიმე პასუხი იცით დღემდე? ვინმე ამათი ვაჟკაცობის დავიჯერო და ამათი პატრიოტობის დავიჯერო, ამას ვინც ხელი მოაწერა? ამიტომ ლაპარაკობთ მართლა, რომ მოუწიოს ამ ქვეყანას ომის შეგვატობი, ისევე ჩვენი საბრძოლელი იქნება და როგორც გარბოდნენ, ისე გაიქცევიან მეთქი. ხალხმა მხარი დაუჭირა ისეთ დოკუმენტს, სადაც ეწერა, რომ ორ თვეში ომიდან 2008 წლის აგვისტოს ომზე საუბრობ. აგერ მაქვს წამოღებული სპეციალურად რეზოლუცია, თუმცა ნანახი არა გაქვთ, ეხავე გაჩვენებთ. რეზოლუცია, სადაც წერია, რომ შვიდში დაიწყო ომი, 7 აგვისტოს, აგერ გახაზული მაქვს, სადაც წერია, რომ 7 აგვისტოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვა იყო კასეტური ბომბებითო და რუსეთის შეტევა იყო საპასუხო, შემდეგ მე-6 პუნქტში წერია. ამის ხელმომწერებს და მხარდამჭერებს დაუჯეროთ ვაჟკაცობის და პატრიოტობის შესახებ და მათი ნარატივი და მათი შუამდგომლობის და მოწოდებების საფუძველზე ვიმოქმედოთ? კიდევ ამბობ, არავის ამ ქვეყანაში არავისზე ნაკლებად სისხლი არ უდგს და ეს ფსევდო პატრიოტიზმი არ უნდა იყოს მათი პოლიტიკური მიზნებისთვის. Patriotismul, უფრო ცოტა ფსევდო პატრიოტიზმი, რაც მაქედან მოდის და მათგან მოდის, არ არის ის
რაც ჭირდება ამ ქვეყანას. Ომი უნდა აიცილო თავიდან, თუ ამის რესურსი გაგაჩნია ბოლო მცდელობამდე, რომ შენ ქვეყანას გაუბრწყილდე და გამოხვიდე ეროვნული ინტერესებიდან ამავდროულად. Რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკური პლატფორმიდან. Ეს იქნება ეუთო, როგორც ვაკეთებთ. Ეს იქნება ევნონესტი, როგორც ვაკეთებთ და გავაკეთებთ. Ეს იქნება ევროპის საბჭო, სადაც საქართველოს მხარი დაუჭირა რუსეთის სტატუსის შეჩერებას, თუ სხვა საერთაშორისო პლატფორმა მხარი უნდა დაუჭირო შენი პრინციპული პოზიცია დააფიქსირო, ჩვენ ამას ვაკეთებთ. Და ასე გავაგრძელებთ. შესაბამისად, მორალის კითხვას ნაცმოძრაობის წევრებისგან ძალიან დიდი ბოდიში ვერ ავიტანთ ამასთან დაკავშირებით. Თუ შეიძლება თქვენი პარტიის წარმომადგენლებს გადაეთით ადრე თუ გვიან. Აი ამ საკითხთან დაკავშირებით პასუხი გაგვცენ. Და თუ გვაქვს თქვენ ამე პასუხი ერთი წლის განმავლობაში თუ რამე გაიგეთ, ამაზე რა გვიპასუხეს? Машин უბრალოდ დაუჯერებ ვიღაცებს, მათ შორის თქვენ გულწრფელობას გისმენთ, ხო არა გაქვთ რამე პასუხი ამაზე? რეზოლუციაზე პასუხი გაქვთ რამე? ბოდიში. ერთი წამი ბოდიში. Რამე იცით ამის შესახებ? მიპასუხეთ, იქნება იმაზე გაქცეთ პასუხი. რეზოლუციას რატო დაუჭირეს ხარი? კასეტური ბომბები დავბომბეთ ჩვენ და ჩვენმა სამხედროებმა ცხინვალი 2008 წელს. Რამე იცით ამის შესახებ? არიცით, იცით რატო არიცით? ერთი წამით. იმიტომ არიცით, რომ ეს არის ღალატი. Და დღეს რასაც აკეთებენ და როდესაც ოპოზიცია იქნება უმრავლესობა თუ ნებისმიერი ადამიანი უნდა გაერთიანდეს ერთი საერთო ინტერესის და მეგობარი ქვეყნის და მისი ხალხის მხარდაჭერის ინტერესის გარშემო, ამ დროს შიდა ასეთ სიტუაციების შექმნას ღალატი მგონია და მე მგონია არაფერს ვაშავებ, რომ სწორად ვაზროვნებ. Საგარეო საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ბელარუსელ ხალხს მიმართავს. ჟოზეფ ბორელმა ვიდეო მიმართვაში პუტინის ხმედებები დაგმოდა ბელარუსელ ხალხს უკრაინის მხარდამჭერი აქციების გამო მადლობა გადაუხადა. ძვირფასო ბელარუსებო, ჩვენ მძიმე დროში ვცხოვრობთ და ამ მძიმე საათებში უკრაინაში. Თქვენს მეზობელ ქვეყანაში რუსეთის შეჭრის დროს, როცა ბელარუსიდან თქვენი მიწიდან რაკეტებს გზავნიან, თქვენ გითხრეს, რომ უნდა მისულიყავით რეფერენდუმზე იმ კონსტიტუციისთვის ხმის მისაცემად, რომელიც თქვენი აზრის გათვალისწინების გარეშე შეადგინეს. ეს ყველაფერი თქვენი ფუნდამენტური უფლებების დარღვევის ფონზე. ბელარუსის 1000-ზე მეტი მოქალაქე მხოლოდ იმიტომაა დაკავებული, რომ საკუთარი აზრი გამოთქვეს. Თქვენ სისტემატურად ჩაგრავენ, გაწამებენ, ციხეში ქსვამენ დემოკრატიისთვის და უკეთესი თავისუფალი ბელარუსისთვის ბრძოლის გამო. ახლა კი თქვენი მშვიდობის მოყვარე ქვეყანა ჩათრეულია აღმაშფოთებელ ომში თქვენს მოძმეერთან უკრაინაში. პრეზიდენტ პუტინის მიერ ძალის გამოყენების ადგილი 21 საუკუნეში არ არის. ეს არამხოლოდ საერთაშორისო ნორმების მასშტაბური დარღვევაა, არამედ ადამიანური თანაარსებობის მთავარი პრინციპების დარღვევაც. სამიზნე მხოლოდ უკრაინა არ არის, არამედ ევროპისა და მთელი რეგიონის უსაფრთხოება. შესაძლოა თქვენთვის რთულია გრძნობების გამოხატვა სრული რეპრესიების ფონზე, მე ეს მესმის, მაგრამ ასევე ვიცი ბევრად რთულია დადუმება უკრაინაში რუსეთის შეჭრისა და უკრაინელ ხალხზე თავდასხმის დროს. ასობით თქვენგანი დააკავეს კვირას. რუსეთის უკრაინაში ომის წინააღმდეგ მშვიდობიანი აქციის ჩატარების გამო და მინდა მადლობა გადაგიხადოთ მამაცობისთვის, იმისთვის, რომ არ უყურებთ ამ ტრაგედიას მდუმარედ და აგრძელებთ თქვენი მთავრობისთვის ამ ომის შეჩერების მოთხოვნას. ნიუ-იორკში გაეროს გენერალური ასამბლეის სპეციალური სხდომა გაიმართა. ცოტა ხნის წინ დასრულდა უშიშროების საბჭოს სხდომაც. დიპლომატებმა უკრაინაში მიმდინარე მოვლენები განიხილეს და რუსეთის აგრესია დაგმეს. გაეროს წარმომადგენლის განცხადებით, ამ ეტაპზე უკრაინა 900,000-ზე მეტმა ადამიანმა დატოვა. Ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ კადრს რუსთავის ნომერ 12 პენტენციური დაწესებულებიდან, როგორ გამოდის ბაჩო ახალაია, თავდაცვის ყოფილი მინისტრი. მან 9-წლიანი პატიმრობის შემდეგ დატოვა ციხე. თავდაცვის ყოფილ მინისტრ თავისუფლების აღკვეთა ეგრეთ წოდებული რუსი ჯაშუშების სახმეზე აქვს მისჯილი. გადაგეხვევით მე სულთავა. როგორ ხარ? რა არის ბაცო? შენი იმედი ბაცო. რო გამოხვედი ძალიან მიყვარს. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. ბევრი მეგობრები ყავს რომას იქ. იქა. კარგი. გადაგეხვა გილოცავთ პირველადში საპატიმროდან გამოსვლას რა გითხრათ? თქვენი პირველი ემოციები, პირველი განცხადება რა იქნება? ძალიანი პატიმრობა. დასრულდა თქვენ გამოხვედით უკვე თავისუფლებაში ხარ და არაფერი განსაკუთრებული და უნდა ვერ ვიღებ ბატონობა.
Sudat mesmis. Iked gadavida. Ar mesmis. Komentari tuše arapheri ar mesmis. Ka iked gadavida shtativebze, dadu. Aiti tsoda, aiti. Raqits. Mega bravo. Sana madat kvadze. Dadu. Rogor itsemi ერთი წამი ხელა დამშვიდი. ყველა გადაგიწევს. საფხო უკან დაიწყო. აი ესე ვიდგეთ. ხო, წაიყვანე შტატივებზე. ყველანი შტატივებზე. მოიცა რა ჭირ კაცო, მოიცა. ხო, მართლა რა გჭირ. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ბაჩო ახალაია 9 წლიანი პატიმრობის შემდეგ თავისუფალია. მან ამ წუთებში დატოვა რუსთავის ნომერ 12 პენიტენციური დაწესებულება. თავდაცვის ყოფილი მინისტრს თავისუფლების აღკვეთა ეგრეთ წოდებულ რუსი ჯაშუშების საქმეზე ჰქონდა მიჯილი. Როგორც უკვე გითხარით, ის საპატიმროში იმყოფებოდა 9 წლის განმავლობაში. გეგმავს თუ არა, ბაჩო ახალაია პოლიტიკაში დაბრუნებას ჯერჯერობით უცნობია. ციხის დატოვების შემდეგ ის პირველ კომენტარს ამ წუთებში აკეთებს. მე რა მისმენ, მე რამე განსაკუთრებული არ მაქვს, რა თქმა უნდა. დაღრილი ვარ ძალიან, ეგ არის. დამოფიტული ვარ შეიძლება. გეგმები როგორია? სამი გეგმები და რას აპირებ? რას აპირებ ბატონო? რას არ ვაპირებ, ის შემიძლია გითხრა. პოლიტიკოსობას არ ვაპირებ ნამდვილად. ეგ არ არის ჩემი საქმე. მიზანი მაინც ამ წუთას რა გაქვს? აი აგერ მიდგას გვერდზე მიზანი და ჩემი შვილები. ეს არის მთავარი ამოცანა. ცოტა ფეხზე დადგომა მინდა კიდე, იმიტომ რომ გამოფიტული ვარ, ბოდიშ ვიყე, ძლიბსგევარ, ხო, დაღლილი ვარ ძალიან. გადაღლილი. თუ გადააფასეთ რამე, მაგალითად რამის თუ ნანობთ, ან რაღაცა თუ გონიათ, რომ სადმე რაღაც შეცდომა. ხო და მოკლედ ეს არის რისი თქმაც ამ ეტაპზე შემიძლია, მეტის თქმაც პრინციპში ახლა განსაკუთრებულს ერთი სიტყვით მინდა რომ უბრალოდ მაინც განსაკუთრებული ხარდაჭერა რამე თუ შემიძლია გამოვხატო უკრაინის მიმართ, ეს აი გაოცებული ვარ ამ ხალხით, გაოცებული ვარ და თუ შეიძლება დღეს ასე ითქვას, ცოტა მშურს. სხვა მეტი არაფერი, სამწუხაროდ ეხლა ბევრი არაფერი შემიძლია და ჯურაში ფურცლოზე კიდევ ერთი საქმე აღძრა თქვენს წინააღმდეგ, ამბრალზე რა შეგიძლიათ გვითხრათ? ну арафери ра ძალიან თქვი დღეს ესეთ არ გეწინოთ მაგრამ ცოტა არასერიოზული რომ პოლიტიკა რატომ არ არის კარგი მოკლედ მოკლედ ძალიან მოკლედ ეხლა დავასრულებ თუ შეიძლება მეტი ბევრის ბევრის საუბრის თავიც არ მაქვს პრინციპში მე შემიძლია ერთხელ კიდე აი ბოლოს ვიტყვი მე კეთილსინდისიერად პატიოსნად ვემსახურებ მთელი ჩემი ცხოვრება ამ ქვეყანას სხვა მე არაფერი მიკეთებია აი 41 წლის ვარ ჯერ არაფერი მიკეთებია აი არც ანისთვის არც ბავშვებისთვის ქვეყნის სამსახურის მე სამწუხაროდ არაფერი მიკეთებია ეხლა ვის რას როგორ ესმის ეგ სხვა საკითხი ბოდიშ ვიხდი აი მე რა ვიცი აი მე შემილია გითხრათ თუ აი სირცხვილის გზნობა მაგ ძალიან დიდი ძალიან მწვენია იმ ქვეყნის მოქალაქე როა რომელსაც ესეთი კაცი აკუზის აი მწვენია გაოგნებული ვარ არ ვიცი, არ ვიცი, მე არ მესმის. ბევრი რამე არ მესმის. ბატონო ბაჩო, სამართლო დიდი. ხო, მადლობთ, ძალიან დიდი მადლობა. კარგად გზანდებით. არ ვაპირებ პოლიტიკოსობას, თქვა ბაჩო ახალაიამ თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა 9 წლიანი პატიმრობის შემდეგ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერის რუსაბერ საინფორმაციო სამსახური აგრძელებს სპეციალურ რეჟიმში მუშაობას. კურიერი დაბრუნდება პირდაპირ ეთერში 11 საათზე.